იულისის ინსტაგრამის ალგორითმის სიახლეები, რომელიც შეგიძლიათ იხილოთ ადამ მოზერის ინსტაგრამ გვერდზე. რეალურად რა შეიცვალა და როგორ აფასებს ალგორითმი ჩვენს კონტენტს. ალგორითმი ზოგადად აფასებს ორნაირად ჩვენს კონტენტს და არსებობს ორნაირი რიჩი. ერთი არის connected reach-ი, როდესაც თქვენს follower-ებს უჩნდება თქვენი კონტენტი და მეორე არის unconnected reach-ი, რაც ნიშნავს, რომ არა follower-ებს უჩნდება თქვენი კონტენტი, მაგალითად explore-ში ან suggestion post-ში. Instagram-ი თქვენს კონტენტს აფასებს შემდეგნაირად: ყურების დრო, შეარები და ლაიქები. მაგრამ რეალურად ეს კიდევ ორ ნაწილად იყოფა. ზოგადად ჩვენი მიზანი არის, რომ უფრო მეტ არა-follower ხალხს გავიდეთ, რომ ჩვენი აუდიტორია უფრო და უფრო გაიშალოს. ამისათვის Instagram-მა ივლისში დაიწყო სხვანაირად კონტენტის შეფასება. მაგალითად, როდესაც connected reach-ი არის, Instagram-ის ალგორითმი შემდეგნაირად ამოწმებს მას. ის აკვირდება ყურების საშუალო დროს და ლაიქების რაოდენობას. ხოლო unconnected reach-ის დროს Instagram-ი აკვირდება ყურების საშუალო დროს და შეარების რაოდენობას. ახლა უკვე თქვენ რო კონტენტს დადებთ, რამოდენიმე დღეში დააკვირდით, სტატისტიკა გადაამოწმეთ და ნახავთ, რომ ძირითადად ლაიქები არის follower-ებისგან, ხოლო შეარები იქნება არა-follower-ებისგან. თუ თქვენ გინდათ, რომ უფრო მეტ უცხო და ახალ აუდიტორიაზე გახვიდეთ, მაშინ ორიენტირი უნდა იყოს, რომ უფრო მეტმა დააშეროს. რა თქმა უნდა, ორივე შემთხვევაში connected და unconnected reach-ისთვის მნიშვნელოვანია, რომ თქვენი reel ან ზოგადად კონტენტს საშუალოდ საკმაოდ დიდხანს უყურებდეს მომხმარებელი. საინტერესო იქნება, როგორ გადააგდება ეს ყველაფერი და როგორ აისახება ჩვენი კონტენტი ამ განახლების შემდგომ. მეტი დეტალისთვის შეგიძლიათ ადამ მოზერის Instagram პროფილზე გადახვიდეთ და უფრო ღრმად გაიცნოთ მოცემულ ალგორითმს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.